მოგესალმებით ყველას, და როგორც იქნა, დღეს მექნება ვლოგი, ყოველდღიური სახლური ვლოგი, როგორც თქვენ გიყვართ, ჩემო ძირფასებო. ასე რომ, თუ გაინტერესებთ ჩემი ყოველდღიური ცხოვრება, ხანდახან მოსაწყენი, ხანდახან მხიარული მისთვის როგორ, აცებად ჩაუჯექით ვლოგს და იმედია რომ საინტერესო იქნება. ასე რომ დაიხრე ყავა, ჩაი, ან უბრალოდ ფონად შეგიძლიათ ჩართოთ, სანამ საქმეებს აკეთებ და არ ვიცი, სხვა დანარჩენ დროს დაწერეთ, როდის უყურებთ ხოლმე ჩემს ვიდეოებს უფრო ხშირად და რა სიტუაციებში, ძალიან საინტერესოა. ხო და მოკლედ, ბავშვები უკვე წავიყვანე სკოლაში, ეხლა მინდა რომ ბავშვების თხოვნა შევასრულო, გუშინ ძალიან მთხოვეს ძილის წინ, რომ იძინებდნენ, მაშინ გაახსენდათ კარტოფილიანი პერაშკი, უფრო სწორედ ღვეზელები, კარტოფილიანი ღვეზელები და გაგვიკეთეო ხვალო და ჯერ კი ძალიან სიგიჟეთ მომეჩვენა, იმიტომ რომ ძალიან მიზარება, მაგრამ თალაშემოც მითხე, ხარ გიზარება, ორი საათი გომაო და მაგეების ცხობაო და ვიყიდიო ბარემოდ. მაგრამ ისე მთხოვეს, აი შენ რო იციო, ეს კარტოფილში მწვანილებს რო უკეთებ და ისე რო აცხობ, აი ზუსტად ეს გვინდაო და აა მოკლედ უარი ვერ ვთხარი და დღეს ვიყიდებ ფქვილი. ეხლა უნდა მოხარშო კარტოფილი და გავუკეთო კარტოფილიანი ღვეზელები. დედის გული მაინც, ხო იცით. და კიდე ჩახოხბილი მაქვს გასაკეთებელი. მოკლედ დღეს საჭმელების დღე მაქვს. ასე რომ ვიდეოს მონტაჟის დრო არ ვიცი რამდენად დამრჩება, იმიტომ რომ მე გაკვეთილებს უნდა გავაკეთოთ ერთად მე და ნატალიმ. და არ ვიცი კიდე საქმეები იქნება ქვეყნის. მაგრამ იქნებ დავამონტაჟო ეს ვიდეო და ხვალ მაინც დავდო უკვე. და მოგვიტანე, სამა გახსენი ნატალი. ნატალის ნატლიამ გამოუგზავნა ხილი. აბა. Это банан специально для меня и Марии. А ура, кай банан. Какой идеальный аре. А это экстрагант, а вот ракуя. Чем гахсос ракуя? Аба мана хай. А это ეს ის ის არის ხო რაღაც ბერძნული კლიავი მგონი. კლიავი. რაღაც ბილია და ტკბილი. კივი. უბრალოდ გვალი და ტკბილი. ეს კარტოფილია, კივია. აა ხო, კივია. მანდარინი. კივი არის მანდარინი. მანდარინი ეგრევე. აბა ნახე თუ კაია. ისე რა არის? პორტოხალი. ხოდა მე შეიძლება ერთ ძალიან მაგარია. კი, ოღონდ როგორ გასწავლე აბა? ეგ იცი როგორ კბილებით უნდა გახსოვოთ, არ შეეხო ენით. აი ეგრე. ოჩა. ეხა გაშა. გალი. ჩემი ბლოგი გრძელდება. ნატალი, რატო ხარ მოწყენილი? ვაიმე! ვაიმე! მაგათ მიდიოთ სტომატოლოგთან. მაგრამ ნემს არ იკეთებს და ტყუილათი შეგია. მივედით. არა. ეს ქარიანი ამინდია. ზიანი და ქარიანი. აბა. არაფერი ისეთი არ იქნება. ნატალი მკვილები უნდა გაითეთროს, გაიწმინდოს. არ მოკიდო ხელი არაფერს. აბა გაიცინე? ვაი, როგორი კბილებია, კლამაზი. როგორც ნახეთ, ნატალი ძლივს დავითანხმე, რომ წამეყვანა სტომატოლოგთან და ჩაგვეტარებინა პირისღრუს გასუფთავების პროცედურები. რომ მოვდიოდით სტომატოლოგს უკითხე, მაინც ყოველი შემთხვევისთვის რამე კბილის პასტა და ჯაგრისი ერთშია ნატალისთვის და მან გვირჩია ესეთი
ლაკალუტის საბავშო კბილის პასტა, ძალიან კარგი არისო. და ესეთი კბილის ჯაგრისი ვიყიდე ახალი, ესეც ლაკალუტის, სხვათა შორის ჩვენც მე მგონი ლაკალუტის გვაქვს და ძალიან მომწონს, ძალიან რბილი არის და ძალიან მივეჩვია მოკლედ. მაგის გარდა სხვა ჯაგრისით ვეღარ ვიხეხავ, ჩემთვის ძალიან მაგარია და მომწონს. ეხა ნატალისაც ეს ვუყიდე, ადრე სხვანაირი ქონდა. როგორც გეგმაში მქონდა, მომამზადე ჩახოხბილი, ძალიან გემრიელი და გადავედი ღვეზელების ხობაზე, როგორც ნახეთ ნატალი ვერით მეც და გულსარც ჩუმჩუმად მიჭამს და აი ასე გადავანაწილე ცომის ბურთულები, გადავაფარე სუფთა პარკი, რომ კარგავ გაფუნფულდეს და დავიწყე გაბრტყელება ჩემი ღვეზელების და მასში კარტოფილიანი გულსართის ჩატენვა. თავიდან ყოველთვის რატომღაც დიდები გამომდის, დიდ ბურთულას ვიღებ ხოლმე და ბევრ კარტოფილს ვატენი შიგნით. მე ცხობის პერიოდში უკვე ხვდები რამ ხელა უნდა იყოს ღვეზელი და ამიტომ თავიდან პირველი პარტია არის ხოლმე ძალიან დიდები და მერე უკვე საშუალო ზომამდე დავდივარ ხოლმე. აი როგორც გითხარით, პირველი პარტია უზარმაზარი ღვეზელებია, მაგრამ ძალიან გემრიელი სხვათა შორის. აი ესე გამოცხვა ჩემს გასქურაში. ნატალი გასინჯა, ცხელ-ცხელი კინეღამენა დაიწვა, მაგრამ ძალიან მოეწონა. და შემდეგი პარტია შედარებით პატარებია. თუმცა ცოტა ბევრ ფქვილს ვუკეთებ როგორც ჩანს, იმიტომ რომ ძალიან ფქვილიანი გამოვიდა. როგორც ხედავთ, მე კარაქი გადავუსვი და სიტუაცია ცოტა გამოსწორდა, მაგრამ თავარია რომ გემრიელი იყო. ხა მარტო მიმათროს თუ მიხდებით სად და რისთვის, რა თქმა უნდა, მაღაზიაში ტკბილეულისთვის. აღმოჩნდა, რომ სახლში დაგვიმთავრდა ტკბილეული. მოვედით მე და მარიტა ნიკორაში. მოკლედ მოვედით და როგორც ყოველთვის წავედით ორ კანფეცი და მოვიტანეთ. აი ახლა პარკი, ერთად ნახოთ რა ვიყიდეთ. მოკლედ ბავშვმა ტკბილი არ გვაქვს და ტკბილზე წავედით და აი კარგი. მოკლედ ჩიტოსი, ყველა მიცი ჩიტოს, ჩიტოს ყველა არ გაგიდია, დაგვარული და რაღაც ახალი ჩიპსი ყოფილა. არა ახალი, ნუ ხო ძველი, მაგრამ ჩემთვის ახალი, რომ მე არ გამისინჯავს ბავშვებს. მოგწო? კი, ერთი გავსინჯე, ერთი წელი. მოკლედ მარიტამ მაყიდია ესეთი ჩიფსი. ბარნი აქციაში იყო და დავტაცა. ყურები ორნაირი, ერთი ჩვეულებრივი, ერთი ლიტბური. მერე მაშინ დაჯექე. შეიძლება მეც მოვიდეთ თქვენ ვიდეოში. აი, ფაგუსები. მეレイრი. ფეირი. გამიტავდა. რძეები. ნატა ეხა გამიტა. მარიტა. მე ლავა. ორი რძე. რძეები წუგჭირდება. და ბოლოს. არა, ჯერადა. მარიტა მაყიდინა. დაამიყვას. ჩვენი ბურმანი. რაფაელო. და ბოლოს რითვისაც წავედით. გული. გული ტირამერო. კონფეტია. კი. კონფეტია. просто ჯოხი ხარ. არა, კონფეტია. გავარი.
დაკიდებული. აი ესეთი საყიდლები ჩავატარეთ მე და მარტამ საღამოს. ღამე? საღამოს. საღამოა, ღამე არა. ვიმე, მოსალთა თავსა და უნდა წახვიდე რა. იმიტომ მაყიდნებს ხოლმე 1000. შენ უფრო ბევრს იყიდიდი. მე თუ არ წამოსული ხავ, შენ უფრო ბევრს. აი მე.